ამ წუთებში დაიწყო უკვე შეხვედრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის დიპლომატიურ კორპუსთან. საუბარი არის სამ ძირითად ფაქტზე, რომლის მიწოდებასაც ბიძინა ივანიშვილი აპირებს დიპლომატიური კორპუსისთვის. ეს არის გლობალ ტივიში შეჭრა და ანტენების დაყადაღება. მეორე თემა არის ბიძინა ივანიშვილის კავშირი თვითონ კომპანია გლობალ ტივისთან და მესამე ფაქტი არის გლობალ ტივის ამერიკელი თანამფლობელის დაკავება და შემდეგ მისი გათავისუფლება ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოს ჩარევის შემდეგ. სწორედ ამ სამ ფაქტზე იქნება ყურადღება გამახვილებული დღევანდელ შეხვედრაზე. წინასწარი კომენტარები უკვე გაკეთდა და ჩვენთან საუბრისას ვიქტორ დოლიძემ, რომელიც არის თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი წევრი, განაცხადა, რომ სწორედ ეს ფაქტები და დამატებითი ფაქტები იქნება მიწოდებული დიპლომატიური კორპუსისთვის. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ვიქტორ დოლიძის ინტერვიუ. გაუგნებულები არიან გამომდინარე იქიდან, რომ მასთხერიზე იყო სულ ახლახანს საუბარი, მაშინ როდესაც სახელმწიფო დივანი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ჩამოსული, ბატონო ჯონ ბასის განცხადება გახსოვთ ყველას, და ამ დროს პარალელურად ხელისუფლება რანაბიჯები გადადგა. ეს იყო აბსოლუტურად შეუთავსებელი, მე ვიტყოდი, და არაადეკვატური. ეს რა თქმა უნდა აგონიის შიშის ბრალია და სწორედ ამიტომაც ხორცელდება ამგვარი ნაბიჯები ალბათ. მაგრამ დღევანდელი შეხვედრა ბუნებრივია, თვითონ ბატონი ბიძინა წაიყვანს ამ შეხვედრას და მისგან პირველად ინფორმაციის გაგება, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური წარმომადგენლებისათვის. თავად ივანიშვილი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთებენ კომენტარებს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენხანს გავრცელდება შეხვედრა, თუმცა როგორც დიპლომატიური ეტიკეტიდან არის ცნობილი, და შეხვედრა როგორც წესი დაახლოებით 1 საათის მანძილზე გავრცელდება. ეს იყო გიორგი სხვიტავა, რომელიც ბიძინა ივანიშვილისა და ელჩების შეხვედრის დეტალებზე საუბრობდა. ახლა კი